ესე რო ავიღოთ ზოგადად, მე სხვებსაც ხო ვიცნობ დიაბეტიანებს და ბევრისთვის არის სხვათა შორის ძალიან დიდი ტრაგედია ეს დიაბეტი. ჩემთვის რამდენჯერ უთქვამთ, რომ რაღაც რო ნებისმიერ ადგილზე ეხა უკვე აღარ მაქვს მაგის პრობლემა და ადრე ცოტა ისე ვიყავი ხოლმე, რომ სადმე რო ნემსის გაკეთება მიწევდა, რომ აი მოვეფარო, იმან არ დაინახოს, ამან არ და ის რას იფიქრებს, ეს რას იტყვის, იმიტომ რომ ხალხი მართლა ესე არაადეკვატური დამოკიდებულება ქონდა ამაზე და მერე უკვე ცოტა რო შევეშვი ამ რაღაცას და ჩემთვის ახლა საჭიროა გავიკეთო, ამოვიღებს ჩვეულებრივად ვისინჯავ ვიკეთებ და რო დაუნახავთ, აი მე შვილო მოგიკვდი ეს თურმე რა და ვერ მივხვდი რატო. აი რაღაცა ესე რო იქით რო ტრაგიკულად რა მჭირს საიმისო რომ ვინმეს აი ეგ განცდა რო ეცოდებით შენზე როგორ მოქმედებს? კატასტროფაა ეგ ჩემთვის. აი რატო უნდა ვეცოდებოდი ადამიანს არ მესმის. აი ვიღაცას რო გონია რომ თავი ძალიან ჯანსაღი და ძალიან მაგარი და ძალიან ის და დედა საწყალი ეს გოგო, რა ვიცი, ცოტა.